ერთ დღეს ერთ-ერთი ჩვენგანი პირველი წავა. მხოლოდ ერთი ადამიანი შეძლებს უკანასკნელად დამშვიდობებას. მხოლოდ ერთს მოუწევს ცხოვრების გაგრძელება მეორეს გარეშე. ამიტომ სანამ კიდევ არის დრო, გიყვარდეთ ერთმანეთი გულწრფელად. მოაგვარეთ თქვენი დავები საუბრით და არა დაშორებით. მაგრად ჩაეხუტეთ ერთმანეთს და უთხარით თუ რამდენს ნიშნავს ის თქვენთვის. არასდროს იცი როდის არის შენი ბოლო დღე, ასე რომ ისიამოვნე ყოველი მომენტით. შექმენი მოგონებები, იმიტომ რომ ის ერთადერთია რაც სამუდამოდ შენთან ერთად დარჩება. დატკბი ყოველი წამით, ყოველი შენი სიცოცხლის წვეთი ცხოვრებით. იყავი მუდამ ყოველთვის ბედნიერი, რადგან ერთი წამია ცხოვრება და ამ ერთ წამში უნდა იყო ყოველთვის ბედნიერი. შენი მომავალი და შენი წარსული არაფერია, სანამ არ მიხვდები რა არის აი ეს წამი. ამ წამით ტკბობას სანამ არ ისწავლი, არც წარსული იქნება შენთვის და არც მომავალი რაიმე. ყოველთვის იცოდე, აი ეხლა რო ისმენ ამ სიტყვებს, ეხლა ხარ ამ მომენტში ხარ ცოცხალი. წარსული გაკვეთილები, მომავალი იმედი, მაგრამ ცხოვრობ აქ და ახლა. დატკბი ყოველი წამით, გაუფრთხილდი შენს თავს, შენს სიცოცხლეს და იყავი მუდამ ბედნიერი და სიყვარულით სავსე.